პრეზიდენტი დონალდ ტრამპი აღარ ხუმრობს, მიუხედავად იმის, რომ მათ შორის ქართველები ანტიტრამპისტები მას რას არ უწოდებენ, როგორ არ აკრიტიკებენ და საერთოდ მისი არჩევას და არა მხოლოდ ქართველები, არამედ უკრაინელებიც, რუსებიც, ამერიკელებიც, ევროპელებიც, მოკლედ ტრამპს არ ხავს ცოტა მოწინააღმდეგე, ობიექტურები განა არა, მაინც პრეზიდენტი ტრამპი არ ხუმრობს, როგორც ჩანს და მას გადაწყვეტილი აქვს, რომ აი ადრესეს სულ არ იყო, გადაწყვეტილი აქვს, რომ რუსეთი მიათრიოს ან მიამწყდიოს კუთხეში და რუსეთი დაავალდებულოს, რომ მან შეწყვიტოს საბრძოლო მოქმედებები უკრაინაში, შეწყვიტოს უკრაინის ოკუპაცია და და მაღალი ალბათობით ტრამპი მივა იმ გადაწყვეტილებამდე კი არა გამოაცხადებს კიდეც, რომ უკრაინა 1991 წლის საზღვრებში უნდა დაბრუნდეს და უკრაინა უნდა აღირგინოს ტერიტორიული მთლიანობა. საბოლოო ჯამში, როცა ჩვენ საუბრობთ ამ ომზე, კარგად უნდა გვესმოდეს, რომ რუსეთს არ აქვს, ბევრჯერ მithქვამს და სხვასაც ვთქვამს, არ აქვს სახმელეთო ხასუსამ ოპერაციების სხვაგან, აი სხვა სივრცეებში წარმოების შესაძლებლობა იცედაც 1700, 1800, 2000, 2200 კილომეტრზე გადაჭიმული ფრონტის ხაზი, აი აქ ამ წერტილიდან ამ წერტილამდე, ხო? რუსეთს ამ ფრონტის ხაზის როგორც ლოჯისტიკური მართვა, ისე მომარაგება, ისე იარაღით მომარაგება და ასე შემდეგ სახმელეთო ხაზს გულისხმობს. ცხადია, ძალიან უჭირს. აქედან გამომდინარე, ბაქი-ბუქი ცალკეული პირებისა, მაგალითად მედვედევისა, რომ აი ბერლინს დავარტყავთ თუ ლონდონს მივარტყავთ, ან ბალტიის სახელმწიფოებს ავიღებთ რაღაც 15 წუთში, ან მათი პროპაგანდისტებისა, ეს არის ბაქი-ბუქი და ოდენ და აშინებენ საზოგადოებებს ამა თუ იმ ქვეყანაში, ყველგან მეთქი ასე ვიტყვი, იმიტომ რომ უკლებლივ ყველა ქვეყანაში გამოჩნდება საზოგადოება, რომელიც ამის გამო ფლაფთხება და საკუთარ ხელისუფლებას მოსთხოვს, რომ ძალიან გთხოვთ, ახლა როგორღაც შეწყვიტეთ ეს რიტორიკა, რომელიც პოლიტიკის ნაწილია, რიტორიკა ანტირუსეთულიო, მაგრამ იმიტომ არიან პასუხისმგებლიანი პირები ამა თუ იმ ქვეყანაში, ბალტიის სახელმწიფოებში, პოლონეთში, გერმანიაში, ბრიტანეთში, ნებისმიერ ევროპულ სახელმწიფოში და ასე შემდეგ, რომ ისინი ამ დამფრთხალი ადამიანების ემოციების მიხედვით კი არ აწყობენ საკუთარ პოლიტიკას, არამედ სტრატეგიულად აზღრავენ, როგორი უნდა იყოს ამა თუ იმ ქვეყნის ასე მაგალითად უსაფრთხოება ან თავდაცვა მოწყობილი და რა უნდა უპასუხონ შლეგებს მოსკოვიდან, რომლებიც არეშნიკის თუ ბირთვული ბომბის ბერლინში თუ არის ვენაში ალბათ ნაკლებად, ლონდონში ჩამოგდებით იმუქრებიან, არეშნიკის თუ ბირთვული ბომბის ჩამოგდებით იმუქრებიან. ბალტიის სახელმწიფოები ამ თვალსაზრისით არიან საკმაოდ სუსტები, ევროპული მასშტაბით ესე ვიტყვი, მაგრამ ასევე გულადები, მოდი ასე ვიტყვი. გულადები ბალტიის სახელმწიფოები კი არ არიან მხოლოდ, რომლებსაც ნატო იცავდა და ზურგს უკან მეხუთე მუხლია, არამედ ასე მაგალითად აზერბაიჯანი და ბევრი იტყვის დასაკვირველია, რომ აზერბაიჯანს თურქეთი უდგას ზურგს უკან და ბუნებრივია, რომ აზერბაიჯანი არ შეეპუება რუსეთის ესოდენ სერიოზულ, როგორც ვერბალურ, ისე ფიზიკურ ინტერვენციასო და მართალიც ხართ, დასაკვირველია, თურქეთი უდგას, მაგრამ აქამდე ხომ მივიდა როგორც მამა ალიევი, ისე შვილი ალიევი, რომლებმაც არაჩვეულებრივი პოლიტიკა ააწყვეს ანკარასთან, თურქეთის სხვადასხვა ხელისუფლებასთან და პირველ ყოვლისა დასაკვირველია ძალიან დიდ პოლიტიკოსთან, რეჯეპ ტაი ერდოღანთან, რომელსაც დემოკრატიის ხარისხს ალიევის არ იყოს, დასაკვირველია დაუწუნებ ალიევს, საერთოდ არათუ დაუწუნებ, არამედ იოტისოდენა დემოკრატიაც კი არ აქვს პრაქტიკულად, მაგრამ მათ გააკეთეს აქცენტი ქვეყნის უსაფრთხოების აუცილებლობაზე და აკი ამიტომაც დაიბრუნა აზერბაიჯანმა საკუთარი ტერიტორიები და აკი ამიტომაც არა მარტო დაიბრუნა, არამედ ჩაცხროვნებები არა ფაშინიანისა, არამედ იმ რევანშისტებისა, რომლებიც სომხეთში არ იყვნენ და არიან და მაღალი ალბათობით იქნებიან კიდეც ფაშინიანი რაღა ივახსენე, ბუნებრივია მასზე უნდა თქვა შემდეგი, რომ ფაშინიანმა გენიალური პოლიტიკა აწარმოა და მან გენიალური პოლიტიკა ნახეთ რა კუთხით, არა მხოლოდ იმ კუთხით, რომ ჩააცხროს საკუთარ ქვეყანაში ვნებები რევანშისტებისა და მოიცილა ეს კეთროვანობა თუ ეს სიმსივნე ყარაბაღის სახით, სომხეთისთვის ეს იყო ტვირთი და სიმსივნე, არამედ იმიტომაც, რომ აზერბაიჯანი განაწყო, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი პოსტულატია ალბათ, განაწყო ისე, რომ აზერბაიჯანმა არ გასწირა ძნელბედობის ჯამს, როდესაც რუსეთი გადაფსიხებულია სომხეთზე და სომხეთის ევროატლანტიკური და ევროპული წიაღსვლების გამო არის გადაფსიხებული აზერბაიჯანმა, რომელსაც სულ არ აინტერესებს თითქოს არ აინტერესებდეს სომხეთის
მოძრაობები ევროპის მიმართულებით თქვა, რომ მე სომხეთს არ მივატოვებ ესე ვერბალურად არ უთქვამს, მაგრამ ერთეობლივი პროექტები და ზანგეზურის სამდერეფანი და ასე შემდეგ დასტურია რომ ეს ალიანსი ანკარა-ბაქო ერევანი როგორც ასეთი იქნება ჩვენ სად ვართ ამასობაში გავიგე რომ პაპუაშვილი თუ კობახიძე პრევენციულად ამბობენ რომ არ უნდა გათხოვდეს დიტო იასამხარაძეო გავიგეთ ეს ბატონებო მაგრამ აი მოდი გულახდილები ვიყოთ ეს არის ჩვენი საგარეო პოლიტიკური მთავარი ორიენტირი რომ დიტო სამხარაძე ან ნებისმიერი სხვა ზარქუა არ გათხოვდეს არა აქ ვუტრირებ ცხადია ზარქუა ალბათ არ მიიდიოდა ალბათ ისიც იუსტიციის სახლში და არაპირებდა სქესის შეცვლას და ალბათ არა დარწმუნებით შეგვიძლია თქვა ეხა მაინც და მაინც რომ არ ვიგესლიანოთ მისი მისამართით მაგრამ ეს ხომ არ არის მთავარი პოსტულატი ან მთავარი ღერძი საგარეო პოლიტიკისა ჩვენ გვჭირდება ევროკავშირი ნებისმიერ შემთხვევაში გვჭირდება ჯერ არავინ არ გვავალდებულებს ელცქესიანთა ქორწინებას სქესის შეცვლას და ასე შემდეგ მაგრამ სულ რომ გვავალდებულებს ეს გვავალდებულებს არასწორი სიტყვა სულ რომ იყოს თავისუფალ ნებაზე მიშვებული ანუ დაუკანონეთ ერთ მამაკაც მეორე მამაკაცთან თუ მაინც და მაინც ესე უნდათ ცხოვრება დაუკანონეთ სულ რომ ამას გთხოვდეს დასავლეთი ეგრეთ წოდებული ჩვენ იმდენად გვჭირდება უსაფრთხოებისთვის ეკონომიკური განვითარებისთვის ჯანდაცვისთვის განათლებისთვის ინფრასტრუქტურისთვის თავდაცვისთვის ევროპა და ევროკავშირი სივრცე რომ ნორმალური და პასუხისმგებლიანი ხელისუფლება ამაზე არ იტყო და წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ქვეყანა ხო ვერ დარჩება ასე მოწყებეტილად ყველასგან ამ გლობალიზაციის პირობებში მით უმეტეს და წინააღმდეგ შემთხვევაში მე გეტყვით რომ ძალიან სერიოზული საფრთხეები გველის არა მხოლოდ რუსეთიდან მეთქი ასე გეტყვი არამედ ყველა არადემოკრატიული სივრცისგან თუ სივრციდან მათ შორის გაგიკვირდებათ და დღეს მისუსტებული ირანისგანაც იმიტომ რომ ის მაინც არადემოკრატიული რეჟიმია და მხოლოდ დემოგრაფიულ ექსპანსიას ესოდენ მტკივნეულს ბევრი ქართველისთვის არ გულისხმობ აქ პირველ ყოვლისა გულისხმობ ექსპანსიას ეკონომიკური თვალსაზრისით რასაც ბუნებრივია მოხვება ეს სოციალურ სფეროში მათი შემოსვლა და დემოგრაფიული ექსპანსიას მეთქი ასე ვიტყვი მაინც და მაინც თუ ამაზე გინდა ყურადღების გამახვილება ეს არის ჩინეთი ვეება სახელმწიფო ირანი მისუსტებულია ახლა და დღეს ამისთვის თითქოს არც ძალიან მაგრამ აუცილებლად მოიცლის არა მაშინ როცა ბირთვულ პროგრამას მიუბრუნდება ის მასინ ბირთვულ პროგრამას ვერ მიუბრუნდება მაგრამ როდესაც შედარებით მოფერიანდება ამ შოკის შემდეგ რომელიც მან მიიღო ისრაელისა და ამერიკის შეერთებული შტატების თავდასხმის შედეგად ეს არის პირველ ყოვლისა ჩინეთი რომელსაც უნდა ეს ერთი გზა ერთი სარტყელი და ასე შემდეგ და გაფართოება საკუთარი რბილი ძალისა ეს არ არის უხეში ძალა მაგრამ ეს არის ძალიან მძლავრი რბილი ძალა რომელიც შემოდის რომელსაც უნდა შემოსვა რეგიონში და თურქეთიც კი გარკვეულ შემთხვევებში თურქეთი რომელიც მძლავრეთი სახელმწიფოა და რომელსაც აქვს თავისი ამბიციები რასაკვირველია თურქეთი რასაკვირველია კი არა ხშირ შემთხვევაში მას წინააღმდეგობას არ ანძნელად თუ უწევს მოდი ასე ვიტყვი იმიტომ რომ თურქეთს არ უნდა ბუნებრივია ჩინეთის შემოსვლა სრული შემოსვლა შავი ზღვის რეგიონში ეს საფრთხილ და რუსეთი რასაკვირველია რუსეთი თუნდაც დასუსტებული მეთქი დიახ რუსეთი სუსტდება და მარცხდება მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ დამარცხებიდან მას ექნება ამბიცია რომ შემოვიდეს ამ სივრცეში და მე დავსვამ ახლა კიდევ ერთ კითხვას და იქნებ თავარ კითხვას ამასობაში ჩვენი უსაფრთხოება რა არის ჩვენი ქოლგა რა არის ჩვენი ქოლგა არის ნატო ჩვენი ქოლგა არის ევროკავშირი ჩვენი ქოლგა არის მეტი ქართველი ევროპაში და მეტი ევროპელი საქართველოში აი ეს მუდმივი ეკონომიკური მიმოსვლა ეკონომიკური ურთიერთობები რომ ინვესტიციების თვალსაზრისითაც კი არ იყოს ან ნაკლები იყოს არადემოკრატიული სივრცეებიდან ინვესტიციები რუსეთთან საერთოდ არ უნდა იყოს ჩემი აზრით მაგრამ ახლა ამას ვერ დავასაბუთებ კი არა დავასაბუთებ მაგრამ დიდ დროს წაიღებს და იყოს მეტი ფრანგული მეტი ბრიტანული მეტი პოლონური მეტი იტალიური მეტი ჰოლანდიური მეტი გერმანული რასაკვირველია და ასე შემდეგ ინვესტიციები სად არის მე გეკითხებით რა გააკეთა ბიზინა ივანიშვილმა იმ საიმისოდ რომ უძრავ ქონებაში ასე მაგალითად შემოსულიყვნენ ფრანგები თუ იტალიელები თუ გერმანაშენებენ ხო სამედიცინო სფეროში შემოსულიყვნენ გერმანელები რა გააკეთა ბიზინა ივანიშვილმა არა მან მოაშიშლა საზღვრები და მან მოაშიშლა უსაფრთხოება რომ ვიცოდეთ მაი უსაფრთხოება როგორც ასეთი და მოაშიშლა ეს მოავეირანა ეს არა
მოდი სხვაგვარად ვიტყვი. მან შეუქმნა ნოყიერი ნიადაგი სწორედაც რა დემოკრატიულ რეჟიმებს და ქვეყნებს, რომ ისინი უფრო იოლად შემოსულიყვნენ, აქ ბევრი რამის ისედაც მონგრეულ მინაყულის, მაგალითად სასამართლოს კიდევ ერთხელ საკუთარი იღლი ამჯერად უკვე საკუთარი იღლის ქვეშ მოხელთებით და ამიტომაც არის რომ ინვესტორები გარბიან ხალხო. თუ ვიქნებით გულახდილნი, ინვესტორები ჩვენი ქვეყნიდან გარბიან, რამდენიც არ უნდა იბაქიბუქოს ირაკლი კობახიძემ ეგრეთ წოდებული ეკონომიკური ზრდით, ინვესტორები დასავლელი ინვესტორები, მოდით უბრალოდ ასე ვიტყვი, ისედაც წილად იყვნენ წარმოდგენილნი, გარბიან ამ ქვეყნიდან. ახლა გეკითხებით რა გამოსავალია, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ უნდა დაინგრეს ეს სისტემა, უნდა დაინგრეს, კვლავ ვიმეორებ, მთელი სისტემა და არა მხოლოდ სახელმწიფო ვერტიკალი კალაძე, ხო, რასაკვირველი აღარ უნდა იყოს დედაქალაქის მერი, რომელმაც გაანადგურა დამატებით ისედაც განადგურებული ქალაქი. რუსეთი კი მარცხდება ამასობაში, ეს კარგად უნდა გავიგოთ, უკრაინის მიმართულებით კონცეპტუალურ დამარცხებას გულისხმობს. რასაკვირველია, მაგრამ ბრძოლის ველზეც მარცხდება 2000 კილომეტრიანი ფრონტის ხაზის შენარჩუნება მას ყოველ ჟამი, ყოველ წამიერად თუ ყოველთვიურად უჭირს და ამასობაში ტრამპიც ხედავთ თქვენ როგორი აქტიურია ამ პროცესში, ტრამპი რომელსაც აკრიტიკებენ საქართველოსდანაც, რუსეთიდანაც, უკრაინიდანაც, დასავლეთიდანაც, ევროპიდანაც, შეერთებული შტატებიდანაც და ასე შემდეგ, მაგრამ ტრამპი ეს არაორდინალური პოლიტიკოსი ჩვენ გვთავაზობს სრულიად სხვა დინამიკურ და არაორდინალურ დღის წესრიგს, მათ შორის საკუთარი ამ ჩაციკლებით ტარიფებზე და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ევროპასა და ურსულა ფონ დერ ლაიენისა და ტრამპის შეხვედრა შოტლანდიაში ევროპასა და შეერთებულ შტატებს შორის შედგა პრინციპში კონცეპტუალური შეთანხმება, რომ 1.3 ტრილიონს 350 მილიარდის ინვესტიციები განხორციელდება ევროპისა ამერიკის ეკონომიკაში, ეს არის 750 მილიარდის ენერგორესურსები და 600 მილიარდის ინვესტიციები, რომლებსაც ევროპა განახორციელებს, ევროპის კავშირი განახორციელებს ამერიკის შეერთებულ შტატებში და აქ არ არის ნაგულისხმები, რომ ვიცოდეთ მაინც, აქ არ არის ნაგულისხმები იარაღის შესყიდვები. ნახეთ რა საკეთებს ტრამპი პირდაპირ კი არ ერთვება ამ კონფლიქტში რუსეთთან, რომელიც შილეგი ლიდერების და ლიდერების შესაძლოა მართლაც გაექანონ და დააჭირონ თითი, არა, მე არ მგონია, მაგრამ მაინც ასე ვიტყვი თქვენის ნებართვით, არამედ ევროპას აძლევს იარაღს და ევროპა თავის მხრივ ამ იარაღს გადასცემს უკრაინას. ეს ხომ გავიგეთ და ჩინეთი ტარიფებით, ახალი ტარიფებით აი უახლოეს თაღებში მოქმედება, ჩინეთიც მიხვდება რომ ეს პროქსიომი, რომელშიც ის იყენებს რუსეთს საკუთარი სიმძლავრე, საკუთარი გავლენების გასაფართოებლად, ეს პროქსიომი ამ პროქსიომს მით უფრო ამერიკა ევროკავშირის ალიანსის გათვალისწინებით უნდა შეეშვას და იქნება და გასწიროს მან ჩინეთმა ეს ვეება სახელმწიფო რუსეთი, რომელიც სუსტია. კი, ჩვენ გვეყოფაო ვინმე იტყვის, რომელიმე დეპუტატი ქართული ოცნებისა, რომელსაც ძალიან აშინებს ეს ვიღაცა არ გათხოვდეს ვიღაცაზე. თითქოს სამოქალაქო ურთიერთობები რო არ იყო, ანუ რეგისტრირებული ურთიერთობები რო არ იყოს, თითქოს არ ცხოვრობენ, მათ შორის მესი ამ ქართული ოცნების მომხრეები, მედიაში და არა მხოლოდ მედიაში განფანტულები ერთად მამაკაცებთან და ქალებთან. აი, ხელს მოაწეს თუ არა, ხა მე არ დავასახელებ. რომელიმე თქვენი მომხრე მედიის წარმომადგენელი მეინსტრიმ მედიიდან, თქვენივე მომხრე მედიის წარმომადგენელთან თუ არა მედიის წარმომადგენელთან და აი იმ სახში რო ვპირობთ. იმ სახში რო ცხოვრობენ, რა მნიშვნელობა აქვს ხელს მოაწეს თუ არა, თუ ესეთ არიან პირობითად იმ სახში. ხო, რა მნიშვნელობა აქვს ჩვენში რომ დარჩეს ახლა, მაგრამ აქ სახელმწიფო მომხრეებზე ვილაპარაკე და სახელმწიფო ელიტებში განფანტულებზე, ხო, აღარაფერს ვიტყვი, ისინიც ამის მსგავსები არიან. მე საერთოდ არ მაინტერესებს, მე საბოლოო ჯამში მათთან ოჯახებში თუ სივრცეებში რა ხდება და ჩემთვის გაცილებით კი არა, ყველაზე მნიშვნელოვანი და უპირობოდ მნიშვნელოვანია, რომ ისინიც რასაკვირველია და ჩემი შვილები და ჩვენი თანამოქალაქეები და თანამემამულეები ცხოვრობდნენ უსაფრთხო, კარგი ჯანდაცვა, კარგი განათლება, კარგი ინფრასტრუქტურა, კარგი თავდაცვა, კარგი განათლება თქვი ხო, რაღაც ეს სივრცე რო იყოს, აი ყველაფერში რომ იყოს ეს ამგვარი სივრცე, ანუ ევროპული სივრცე და იმის გამო რომ თქვენმა მომხრემ მეორე მომხრესთან ერთად ხრესტში არ მოაწეროს ხელი ერთმა მამაკაცმა მეორე მამაკაცთან გადააყოლეთ, ან გიდათ რომ გადააყოლოთ ჩვენი შვილები და ვერ მიიღებთ ამას, ვერ მიიღებთ, იმიტომ რომ ჩვენთვის პრიორიტეტი
დასაკვირველი არის კეთილდღეობა და კეთილდღეობა რუსულ სივრცეში ან რუსულ ჩინურ სივრცეში ან რუსულ ჩინურ ჩრდილოკორეულ ბელარუსულ ვენესუელურ და ირანულ სივრცეებში უბრალოდ არ დგება ეს რომ ვიცოდეთ მაინც აი ეს იყო ორი სიტყვა არის სიტყვაც რაღა ორი სიტყვა 16 წუთი ეთერში ვარ მაგრამ მაინც და სამყარო იცვლება უნდა ვთქვათ ეს ღიად სამყარო იცვლება და ჩვენ ამ სამყაროს ან დემოკრატიული სამყაროს წევრები უნდა ვიქცეთ და კომპლექსები რომლებიც აქვთ არ ვიცი და რაზე დაფუძნებული სიმართლე გითხრათ მაგრამ რომლებიც აქვთ ბიძინა ივანიშვილიდან დაწყებული ყველა დეპუტატით დამთავრებული დეპუტატად წოდებული ბანდიტით დამთავრებული ეს კომპლექსები ამ კომპლექსებს არ უნდა გადავაყოლოთ ქვეყანა ამას პრინციპში მე მათთან დაკავშირებით საუბრობ მაგრამ მოგმართავთ თქვენ აი თქვენ ქართული ოცნების მომხრეებო რომლებსაც გყავთ შვილი ხდებით რომ არ ვიცი ჰოლანდიაში თუ იტალიაში ვერ გაუშვებთ განათლების მისაღებად და კარგი IT სპეციალისტი კარგი ექიმი კარგი ინჟინერი კარგი არ ვიცი ბიზნესის სპეციალისტი ხო ბიზნეს ადმინისტრატორი შეიძლება გამოვიდეს თქვენი შვილი გამოსულიყო მაგრამ პაპუაშვილი იმის გამო რომ რაღაც კომპლექსები აწუხებს ამის გამო აკეთებს ყველაფერს რომ მოვიზო რეჟიმი ჩვენ არ გქონდეს პაპუაშვილი ერთი მაგალითია და ჩვენ ამ ამბავში ამ რუსულობაში ჩავიხჭოთ დიახ რუსეთი არ არსებობს წმინდა ადგილი ჩვენი ქვეყანა თუ წმინდა ადგილია რუსული გამოთქმა ეს პეშიო თარგმნი ხო სვიატა მესტა უსტიმ ნიბუვაი ანუ არ არსებობს წმინდა ადგილი რომელიც თავისუფალია გავადასწავლელი რომელიც ისედაც გასულია ავტომატურად შემოვლენ თქვენთვისვე აი რო გძულთ ის არაბები ასე მაგალითად ქართული ოცნების წარმომადგენლები შემოვლენ და თქვენ იქნებით გაცილებით უარეს მდგომარეობაში თუ გავადასწავლეთი შემოვლენ არაბები ასე მე არ ამაქვს ეს ქსენოფობიური ტკივილები ასე ვილაპარაკოთ მაგრამ თქვენ ხომ გაქვთ და მიაქციეთ ყურადღებას სწორედ ამას დასავლეთი გარეშე ჩვენ უბრალოდ ამ თვალსაზრისითაც ვიღუპებით ეს არის ორი სიტყვით და ანარჩენი რა ვიცი სხვა დროს